მოკლედ აქ მათემატიკური დავალება გვაქვს ასეთი გასაკეთებელი, რომ ესე იგი უნდა შევქმნათ ცვლადები, ლენქსი და ვიცი, მართკუთხედის გვერდები 10 და 5 უნდა იყოს და უნდა გამოვთვალოთ პერიმეტრი და ფართობი და შემდეგ უნდა დავუბეჭდოთ ეს. ესე იგი აქ ეს ცვლადები უნდა შევქმნათ 1, 2, მე-3, მე-4 და ასე შემდეგ. დავიწყოთ ახლა პირველ რიგში ლენქსი და ვიცი უნდა შევქმნათ, ხო? ეს ცვლადები. დავიწყოთ ახლა ამ დავალების შესრულება. ესე იგი length დაწერეთ. შევქმნით ცვლადი length, რომელიც გავუტოლეთ 10-ს. შემდეგ შევქმნით ცვლადი width, რომელიც გავუტოლეთ 5-ს, ხო? შემდეგ აქ უნდა შევქმნათ ცვლადები. აი ეს ცვლადები, პერიმეტრი და ფართობი. მოდი დავაკოპიროთ. და აქ უნდა გამოვთვალოთ ჩვენ ამათი, ანუ ამ მართკუთხედის პერიმეტრი და ფართობი. აი ეს. ახლა ფართობი როგორ გამოვთვალოთ, ხო? მართკუთხედის ფართობი რომ გამოვთვალოთ, ამისათვის საჭიროა სიგრძე გამრავლებული სიგანეზე. ანუ აქ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ პირდაპირ length გამრავლებული width-ზე. და პერიმეტრი თუ გვინდა რომ გამოვთვალოთ, ამისათვის გვერდების ჯამი უნდა ვიპოვოთ. ანუ ერთი გვერდით 10-ია, მეორე გვერდით 10 იქნება, მესამე გვერდით 5-ია, მეოთხე გვერდით 5 იქნება, ანუ წყვილებად, ხო? მის პარალელური გვერდები. ესე იგი, პერიმეტრის გამოთვლა 2 გამრავლებული length plus width. ჩავხუროთ ჭრილი და ახლა უბრალოდ უნდა დაუბეჭდოთ print. გავხსენეთ ჭრილი, გავხსენეთ ბრჭყალი. ესე იგი ფართობი უდრის დავწეროთ, გადავედით გვერდით, ჩავწერეთ პლუსი და აი აქ დაგვჭირდა ზუსტად ის კოდი, რაც წინა ვიდეოში ვახსენე, რომ როდესაც ჩვენ აი აქ ამ ცვლადში მივიღებთ მთელ რიცხვს, ანუ length-ს, როდესაც გავამრავლებ width-ზე, ანუ სიგრძეს სიგანეზე, ანუ 10-ს 5-ზე გავამრავლებ, აქ ხომ მივიღებ 50 და აქ string-ს გვერდით ვერ მივაწერ integer-ს. ამიტომ ეს integer-ი ისევ string-ად უნდა გადავაქციო. ამისათვის ვწერ str, ანუ string და ცვლადის სახელს. გადავედით ქვევით და ახალი print-ი print და აქ უკვე უნდა დაუბეჭდოთ პერიმეტრი, ხო? გავხსენეთ ბრჭყალი. აქ შეგვიძლია დავწეროთ უდრის, გადავედით გვერდით, დავწერეთ პლუსი და აქაც იგივე პრინციპით string ბრჭყილი გავხსენით და აი ეს პერიმეტრი ჩავსვით აი აქ, ანუ ცვლადის სახელი ჩავსვით აქ. runs დავაჭიროთ და აი დაგვიბეჭდა. ესე იგი ფართობი არის 50, ხოლო პერიმეტრი 30. checks დავაჭიროთ, ჩაგვითვალა რა თქმა უნდა, submit continuous დავაჭიროთ და 2-ის მე-4 ქვეთავიც დავასრულეთ და გადავედით მეორე იუნიტის მე-5 ქვეთავზე.